ფიზიკური დაპირისპირება ხაშურის მერიაში. ხელისუფლების მაღალჩინოსნები ერთმანეთს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ჩვენი ინფორმაციით ინციდენტში მერის მოადგილე და ეკონომიკური სამსახურის ხელმძღვანელი ფიგურირებენ. გიორგი ახალკაცი არკვევს რა მოხდა ხაშურის მერიაში და დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გისმენთ გიორგი. ნინო, ხაშურელი მაღალჩინოსნების დაპირისპირების შესახებ ინფორმაცია თავდაპირველად სოციალურ ქსელში ადგილობრივმა სამოქალაქო აქტივისტმა ზაზა მეხრიშვილმა გაავრცელა, რომელმაც მოგვიანებით დეტალები მთავარ არხსაც უამბო. როგორც მეხრიშვილი ამბობს, ინციდენტი მოხდა გუშინ საკრებულოს ხდომის დასრულების შემდეგ, კერძოდ ხაშურის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკური სამსახურის ხელმძღვანელი სელგო ლალიაშვილი საკუთარ კაბინეტში მიეჭრა ხაშურის მერის მოადგილეს ზვიად გოგუაძეს და მას მიაყენა როგორც სიტყვიერი, ასევე ფიზიკური დაპირისპირება მხარებს შორის შეხლა შემოხლა იმდენად გამწვავდა, რომ ინციდენტის განეიტრალებაში ჩაერთნენ ხაშურის მუნიციპალიტეტის მერიის თანამშრომლები და მათ შეძლეს გოგუაძის და ლალიაშვილის გაშველება. როგორც ხაშურში გვიყვებიან, ზვიად გოგუაძემ დაზიანებაც კი მიიღო ამ ინციდენტის შემდეგ, თუმცა ის მედიასთან არ გამოჩენილა და არც მთავარი არხის სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. რაც შეეხება დაპირისპირების მიზეს, როგორც ადგილობრივი სამოქალაქო აქტივისტი ზაზა მეხრიშვილი ამბობს, ეს მიზეზი უკავშირდება სამსახურეობრივ საკითხს, რაზეც ვერ თანხმდებოდნენ ლალიაშვილი და გოგუაძე. ჩვენ დილიდან მუშაობთ ხაშურის მუნიციპალიტეტის მერიასთან და ვცდილობთ, რომ გავესაუბროთ თანამშრომლებს. ისინი გაფრთხილებულები არიან, რომ არისაუბრონ ამ ინციდენტზე და საერთოდაც უარყონ მომხდარი. ჩვენ სატელეფონო ზარებს მხოლოდ ლალიაშვილმა უპასუხა და მან გითხრა, რომ არაფერი არ მომხდარა. რაც შეეხება გოგუაძეს, მან ინტერვიუ მისცა ადგილობრივ გამოცემა მოზაიკას, რომელიც არის საინფორმაციო სააგენტო, და ამ სააგენტოს მერის მაღალჩინოსანმა უთხრა, რომ გაუგებრობას ჰქონდა ადგილი მხოლოდ და ეს გაუგებრობაც ამოწურულია. არა, საქმეში ვიყავით სამსახურში. სამსახურში ვიყავ, მაგრამ მე არ მუშაობ, ის სხვა გარყოფილებაში მუშაობ და რა უნდა ვიცოდე? ბოლოს შობის ხარ საქართველოს წინასწარ. გუშინ თქვენ არ არა, შეგარდა შეიძლება. რა მოხდა გუშინ? არ გაგიგია? არა, არა, ქვია. ეს მანეთი ცენოსა. არ ცერ. რა მოხდა გუშინ? ბატონზეთ რო არ ვიცოდი, რა მოხდა წუბები. როგორც გავრცელდა ინფორმაცია, თქვენ ფიზიკურად გაუსწორდით მერის მოადგილეს? არასწორი ინფორმაცია გაქვთ და არ ყოფილა ეგეთი ფაქტი. საკრებულოს ხდომის დასრულების შემდეგ რა მოხდა? რატომ იმყოფებოდეთ გოგოლის ფაქტი? თანამშრომლები ხომ გაშველებდნენ თქვენ? არა ბატონო, არა. არა. არც სიტყვიერი შელაპარაკება არ გქონიათ? არანაირი ეგეთი ინციდენტი არ ყოფილა. დაპირისპირება მოხდა სერგო ლალიაშვილსა და მერის მოადგილეს ზვიად გოგუაძეს შორის. ანუ დაპირისპირება იყო ბიბლიოთეკის თემაზე. ანუ ლალიაშვილმა შეაგნია, გაიწია ხელი და დაატყა გოგუაძეს და მოხდა შეხლა შემოხვა. არაფრის გამო იმას, თავის პროფესიონალ მოვალეობა აქვს, კურირებს კულტურას და სპორტს და თავის აი პროფესიონალ მოვალეობასთან დაკავშირებით ჩაეჭრა ეს რაღაცეებში, მე როგორც მომაწოდა სამთო წყარო ინფორმაცია. სერგო ლალიაშვილი წლებია რაც მუშაობს ხაშურის მუნიციპალიტეტის მერიაში მაღალ თანამდებობაზე. რაც შეეხება ზვიად გოგუაძეს, ის რამდენიმე თვის წინ დაინიშნა ხაშურის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილედ. მთავარი არხის არქივი ინახავს კიდევ ერთ სკანდალს, რომელიც უკავშირდება ხაშურის მუნიციპალიტეტის მერის მაღალჩინოსას სერგო ლალიაშვილს. მას სამოქალაქო აქტივისტი ზაზა მეხრიშვილი წლების წინ ძალადობაში ადანაშაულებდა და მის დასჯას ითხოვდა, თუმცა ხაშურის მუნიციპალიტეტის მერიის მაღალჩინოსანი არ დაშჯილა და ის თანამდებობაზე მუშაობას კვლავ აგრძელებს.